აღდგომის ხატზე ამას არა აქვს, მაგრამ იხატება წმინდა გიორგის ხატზე, იხატება ეს აფრიალებული შესამოსელი. აღდგომის ხატზე ხშირად არის ეს ჯოჯოხეთში რო ჩადის და აფრიალებული. აი ელქანევით რო არის. ხო, იელქანევით რო არის და ეს ამას აქვს თავისი დატვირთვა, რომ ეს სისწრაფის ნიშანია. ჩქარობს. ანუ ჯოჯოხეთში რო ჩავიდა, ჯერ ერთი ჩასვლას ჩქარობდა რომ ამოეყვანა და მერე ამოსვლას ჩქარობდა რომ მოციქულები არ დაბრკოლებული იყვნენ, შიშით იყვნენ, შეწუხებულები იყვნენ მოძღვრის სიკვდილით და ამიტომაც არის მესამე დღეს აღსდგა, მაგრამ სამი დღე არ იყო. მესამე დღეს აღსდგა. თან დილით. ორი დღე და რაღაცა გამოდის და ეს ხო არისო ნაწინასწარმეტყველები სამი დღეო და რატომ არისო ესე ისა და იმიტომ რომ ეს დროც შეამცირაო უფალმაო მოწაფეების სიყვარულიდან გამომდინარე, რომ ისწრაფდა მათთან მოსვლას, რომ ვინც მის გამო ტიროდა, მათთან რომ მოსულიყო სწრაფად რომ არ ეტირათ.